მოგესალმებით მოგესალმებით ჩემო ძვირფას ჰოთელე მოხორებლებო გილოცავთ ახალი სეზონის დაწყებას ჩვენ დღეს ვიწყებთ უკვე ჩემი საავტორო გადაცემის ჩემო აფხაზეთოს ისევ განვაახლებთ და უკვე ახალი რესპონდენტები ახალი გამოჩენილი ადამიანები გვეყოლება რომლებიც გვესაუბრებიან იმ დიდ პრობლემებზე, რომელსაც საქართველოს წინაშე და არა მარტო საქართველოს, არამედ აფხაზეთის წინაშე. დღეს ძალიან დაიძაბა სიტუაცია. მთელი მსოფლიო ტურბულენტურ სიტუაციაში აღმოჩნდა და დღეს რა ხდება და როგორ ხდება ეს ძალიან კარგად მოახსენება ჩვენ დღევანდელ სტუმარს, ბატონ დემურ გიორხელიძეს. ბატონ დემურ მოგესალმებით, ჩვენ ექსპერტი დასავარია და პლუს ამასის გახდა. ოღონდ არა ექსპერტი. საშინელებაა საქართველოში ასაფარა. მას უნდა სვანერაც. ასევე პროფესორია ბატონი დემური და მას აქვს ისეთი თავისი ხედვები აქვს და თავისი ახალი მიმართულებები აქვს, რომელიც მომავალზე არის გათვლილი და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. თუმცა დღე ჩვენ ძირითადად საუბრობთ აფხაზეთზე. იმიტომ რომ ბატონ დემური მოიხსენებათ რომ ეს ძალიან ბევრი ექსპერტი გამოდის, ბევრი პიროვნება გამოდის, ყველას თავისი აზრი გააჩნია რა ხდება ამ აფხაზეთში, რა ხდება ძალიან გააქტიურდა ახლა საერთოდ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის თემა და ეს იცით თქვენ რომ ქართულმა ოცნებამ და მისმა საპატიო თავმჯდომარებამ ბიზინა ივანიშვილმა დაანონსა რომ ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი მიზანია და ჩვენ ამას მივახცევთ. ეს ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენ ცოტა ობიექტურად უნდა მივუდგეთ და შევაფასოთ ეს სიტუაციები დღეს და ვთქვათ ის რაც არის რეალურად, ხომ ასეა? არ უნდა შევხედოთ რეალურად თვალებში. დღევანდელი გადასახედიდან მე თანდათანობით საუბრის დროს მე თქვენ რასაკვირველია იმ ჩვენ ჩემს ხელთარცებულ ინფორმაციაზეც გვექნება საუბარი, მაგრამ თქვენ იმდენი ინფორმაცია გაქვთ რომ ამასინა თქვენ გამოხვედით ცოტა შორის ახალ პარადიგმის ეთერში გამოხვედით და იქ ბრძანეთ რომ იგი ჩვენს გარეშე აფხაზებს არავითარი პროგრესი და მომავალი არ გააჩნია. ეს გასაგებია, მაგრამ ეს ცოტა მე ჩემი გადასახედიდან და დღევანდელი გადასახედიდან ბატონო დემური ეს შეიძლება პატარა და რიტორიკას დაემსგავს ის უკვე. იმიტომ რომ ახლა ეს ყველამ კარგად ისის, მაგრამ ისის ხომ ძალიან კარგად ისის, რომ დღეს უკვე აი ყველაზე მთავარი რომ უკვე რეფერენდუმი საკითხი აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის რუსეთთან შეერთების შესახებ უკვე დადგა დღეს. გამორიცხული. აი ეს აი ამ თემებზე დავიწყოთ საუბარი და მე თანდათან. კი ბატონო, პირველ რიგში ტრაგედიიდან გასულია უკვე თითქმის 30 წელიწადი, ხო სწორია? და 31 წელი იწყება და უფრო ადრე, იმიტომ რომ სინამდვილეში კონფლიქტი დაიწყო გაცილებით ადრე. თუ უფრო ღრმად ჩავხედავთ და მე გახლავართ ავტორი ტერიტორიული ლიანოვის პრობლემისა, მე შევისწავლე ისე როგორც სტრატეგიულ ცენტრებში ისავლება ყოველგვარი ემოციების გარეშე, ყოველგვარი მიკერძოების გარეშე, რა იყო? იყო კი თითქმის მოდით ასე ვთქვათ 175 წლიანი ისტორია მახიჭერობიდან დაწყებული, რომელსაც საფუძველი დაუდო ამ დაპირისპირებას. კითხვაც სიმართლე ქართველებს უამრავი შეცდომა გდაშვებული, არანაკლები შეცდომა აფხაზებს აქვს, ჩვენ ორივენი დავზარალდით ყველაზე მეტად, მაგრამ ის რაც 90-იანებში მოხდა, ეს იყო გეოპოლიტიკის შედეგი, გეოპოლიტიკური დაპირისპირების შედეგი და რა ის პრიმიტიული წარმოდგენები, რომ ვიღაცება, ესე იგი, საქართველოს ვერავინ ვერაფერი ვერ. მაშინ ეს ბატონო დემური, მაშინ გამოდის, რომ ეს უკვე მარტო რუსეთის პრობლემა კი არისო, ეთყობა ეს? რუსები შემსრულებლები იყვნენ, ჩვენ კი არ გვინდა გავიკოთ სინამდვილეში დამკვეთი ვინ იყო, დამფინანსებელი ვინ იყო. რუსეთი მაშინ აბსოლუტურად მარიონეტული სახელმწიფო იყო, თავის ელცინიან და გაიდარჩუბა ის მთავრობასთან ერთად, ისინი აბსოლუტურად მართვადი იყვნენ და მათ არ შეეძლოთ ასეთი მასშტაბის გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ გაათამაშეს
ყველა ფერი თავის თავზე აიღეს და იმკიან კიდევაც ამ შედეგს. ჩვენ ჩვენსაც ვიმკით, მაგრამ რუსები საქართველოში იმკიან იმ შედეგს, რაც მათ თავეთი უდიდესი შეცდომით დაუშვეს სწორედ საქართველოსთან მიმართებაში. იმიტომ რომ რანაირი ლოზუნგებიც არ უნდა ყოფილიყო საქართველოში, რანაირი ემოციაც არ უნდა დატრიალებულიყო რუსეთის სახელმწიფოსთვის, საქართველო მაშინ იყო აბსოლუტურად უხიფათო, იმიტომ რომ არ არსებობდა არ რანაირი საშუალება იმისა, რომ ჩვენ შეგვეძლო რუსეთის სახელმწიფოსთვის რაიმე ზიანი მიგვეყვენებინა. არც დღეს, ფოტოშორის. დღეს ჩვენ გაცილებით, დღეს ჩვენ სასიკვდილოდ საშიშები ვართ რუსებისთვის. ჩარა ჩვენ საკუთრივ ჩვენი ჯარითან და ჩვენი არა ჩვენ აქ შეგვიძლია ორ მთავარ დაპირისპირებულ მხარეს, ერთ-ერთი მხარის სასარგებლოდ ხას უსვამ, ერთ-ერთი მხარის სასარგებლოდ თუ ვითამაშებთ ჩვენ და დაუშვებთ იმას, რისი დაშვებაც არ შეიძლება და აქ შემოვა დაპირისპირებული მხარე რუსეთისა, უკრაინაზე გაცილებით სახიფათოა საქართველო რუსეთისათვის, იმიტომ რომ პირველი რაც მოხდება ეს დაღესტან ჩრდილო კავკასიის აფეთქება იქნება, შემდეგ ვოლგისპირეთს გაყვება, ვიცი თქვენი მუსულმანური უზარმაზარი ძალიან ძლიერი წარმონაქმნები და ეს იქნება დიდი ომის საფუძველი. ჩვენ რა გამოვალთაქედან ამ წუთში არ არის ალაპარაკო, მაგრამ ეს იქნება დიდი ომის საფუძველი. როდესაც მე 2000 წლის წინ ღიად წერდი, რომ უკრაინას და საქართველოს ნატოში არავინ არ მიიღებს, იმიტომ რომ ეს არის დიდი ომი. უბრალოდ გეოპოლიტიკა არის ის, რაც არის. მე კონკრეტულ პიროვნებას რა მომწონს და სიმპათია საითაა ჩემი, ეს ჩემი პირადი საქმეა და საქმესთან, მით უმეტეს თუ მე საჯაროდ გამოსვლის უფლებას ვადლებ თავს, აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა, ვინ არის კარგი. პოლიტიკა არ არსებობს კარგის და ცუდის ფარგლებში, ბოროტის და კეთილის ფარგლებში. თვითონ პოლიტიკა მიღმა ამ ყოფითი შეფასებების მიმართ. პოლიტიკა არის თავარი მოთამაშეებს შორის ინტერესების დაბალანსების და დაუბალანსებლობის შედეგი და ყველაფერი ცივი გონებით. ეს არის პრაგმატიზმი, არავითარი იდეოლოგიური მოსაზრებები, ესენი ყველაფერი არის შესაფუთი მასალა გაცილებით სხვა მიზნებისთვის. ანუ მოდით ასე ვთქვათ, არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ასია მასათა მართვისათვის, განგეთხო? მასაში რა იგულისხმება? დაბალი განათლებით, ნაკლებად ერუდირებული, ნაკლებად დაინტერესებული გაერკვეს რეალობაში და ჩვენ ამას დიდი ხანია უყურებთ. ესე იგი, მთავარი პრობლემა ქართველებისა არის ის, რომ რა მოხდა 90-იან წლებში, რატომ დავკარგეთ? ის რაც დავკარგეთ, ის რომ ჩვენი შეცდომები იყო და ესე იგი ძალკეა, მაგრამ ჩვენ შეცდომებზე გათამაშებული იქნა მთავარი სცენარი გეოპოლიტიკური დაპირისპირების შედეგად, მოხდა ის რაც მოხდა. ეხლა რა შედეგი მიიღო აფხაზეთმა? ეს არის ძიმე მდგომარეობაში მყოფი თქვენ რა გესწავლება, როცა მე ვიცი და თქვენ, ესა 64 დედამიწის 4 ასეთი დედამიწაზე ერთ-ერთი არის აფხაზეთი. ერთ-ერთი არის აფხაზეთი, სრულიად გამორჩეული ეთნოსი, რომლის რაოდენობა 90,000 არ აღემატება, რომელთა ნახევარზე მეტი არ ცხოვრობს. გასულია, იმიტომ რომ საცხოვრებელი პირობები არ არის. ეხლა ნახოთ, რა არის აფხაზური სუბკულტურა. აფხაზური სუბკულტურა ისეთივე ორგანული ნაწილია ქართული საერთო კულტურისა, როგორც იმერული კულტურა, სუბკულტურა, კახური. ჩვენ საოცარი ქვეყანა გვაქვს, რომელიც კარგად არ გვესმის, შეუძლებელია წარმოიდგინო ასეთ მცირე ტერიტორიაზე მრავალფეროვნების ასეთი ხარისხი. აბსოლუტურად ფაქტობრივად თვითმყოფადი წარმოდგენები და მაინც ყველაფერი ეს ცქმნის ერთად იმას, რასაც ქართული კულტურა
ქვია ხო საოცარი ფენომენი ხო მსოფლიოში სად არის ნებისმიერი კულტურისა რომელიც კი არსებობს აფხაზური კულტურა ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ და აფხაზეთი უნდა წარმოვიდგინოთ არა როგორც ტერიტორიაა დასაბრუნებელი არამედ დასაბრუნებელი არის ის მენტალური კონსტრუქცია რომ ჩვენ ერთად ცხოვრობდი და ერთად ცხოვრობ და ერთმანეთის გარეშე დიდი პერსპექტივა არ აქვს ამერიკაში ვაშინგტონში ყოფნისას უშიშროების საბჭოში სწორედ ამას ვუხსნიდი მე ძალიან მაღალი ჩინის ამერიკელებს რომ თქვენ უნდა წარმოიდგინოთ ის რომ ეს სუბკულტურა თუ დაიხურა ქართველებისთვის ხვალ სხვა დაიხურება და ეს პროცესი იქნება ღვევის დასაწყისი ამიტომ ქართველი დაწყებულია სხვა დაწყებულია რა თქმა უნდა დაწყებულია ამიტომ საუბრობენ სად არის ფუძეები ხო სიღრმეები სად არის თუ ჩვენ ვერ აღვადგინეთ ერთად ცხოვრებით მე არ საუბრობ მიწის დაბრუნებაზე მიწის დაბრუნება მაშინ და დაუკლაჭერთით დაიბრუნე მიწა ხო შენი ხო ესე იგი მე საუბრობ იმაზე რომ ჩვენ უნდა აღვადგინოთ ერთად ცხოვრების ის ნორმები რომელიც არსებობდა თქვენ კარგად იცით ქართულ აფხაზური ოჯახები იყო ჩვეულებრივი ამბავი არანაირი იდენტობის შესანარჩუნებლად ამ მართლა და ძალიან კარგ ხალხს ჭირდება ის გარემო რომელშიც იგი იქნება თავისუფალი ერთადერთი ადგილი სადაც აფხაზი შეიძლება იყოს თავის კულტურულ გარემოში იყოს და უდაცუ ბუნებრივ გარემოში ბუნებრივ გარემოში ეს არის საქართველო ჩვენ აქ აურიეთ გვარიანად, როდესაც ვერ მოვზომეთ. მაგრამ დღეს გეოპოლიტიკა ისევ აღენებს ბიძინა ივანიშვილი არაფერ შეშია, მაზე არაფერი არ არის დამოკიდებული. მაზე დამოკიდებულია ერთი რამ, სიცულელი არ ჩაიდინოს და თოფი არ ისროლოს. მეტი არაფერი არ არის მაზე. ამაში ძალიან კარგად ახერხებს. მეტნაკლებად. რა შეეხება თემას, რატომ წამოიწია აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის თემა? გეოპოლიტიკამ წამოსწია ეს, იმიტომ რომ სამხრეთ კავკასიაში ერთადერთი შემდგარი და გონიერ პოლიტიკაზე აგებული სახელმწიფო, რომელიც დომინირებულ ადგილს იკავებს დღეს, არის აზერბაიჯანი. ეს არის შემდგარი სახელმწიფო, რომელსაც სხვათაშორის გეოპოლიტიკა დაუულაგა გიორგი წერეთლის აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტში აღზრდილმა აზერბაიჯანელმა მეცნიერებმა. ჩვენ რა გავაკეთეთ ამ ინსტიტუტს რა უქენეთ? მოუსმინა მეცნიერებს ამ თავარი ეს არის. არა მარტო მოუსმინეს, მათ დაალაგეს და არაერთი ქართველი მეცნიერი იყო, რომლებიც საქართველოში არ მოვაწეობდნენ, რომელიც მონაწილეობდა ამ. იმიტომ რომ სახელმწიფო ეს არის პირველი რიგში გეოპოლიტიკური ფუნქცია და გეოპოლიტიკური ადგილის მოძებნა ამ დაპირისპირებაში, რომელსაც შენ ვერაფრით ვერ ცვლი, შენ არ შეგიძლია შეცვალო დიდი მოთამაშეების შემგუებლობა უფრო უნდა გამოიჩინო. შემგუებლობას მე დავარქმევდი მახინჯ შვიდასწლოვან ქართულ ანუ ლავირებას. არა. არა, არა, პოლიტიკა არ არის ეს. პოლიტიკა არის ფუნქციის აღება შენ თავზე უწრილმანეს ნიუანსებში ცოდნა. გეოპოლიტიკური სიტუაციისა მე დღეს შემიძლია დავსვა კითხვა ვინ ამიხსნის პოლიტიკაში მყოფი ადამიანი რა დაპირისპირება არსებობს რუსეთსა და შეერთებულ შტატებს შორის რაშია კონკურენცია სამი დონეა რაშია კონკურენცია რაშია დაპირისპირება ორი სამი საკითხია მეტი არა ახლა და არის თუ არა კონფრონტაცია კონფრონტაცია არ არის, არ არის. არის დაპირისპირება ორ სამ საკითხში და დანარჩენი კონკურენციის საქმე ეს მუდმივი. Ну იგივე არ არის ჩინეთანაც, ამერიკაცა ჩინეთი. ჩინეთი არ არის დღეს შეერთებული შტატების საპირწონე, არის ორადორი სახელმწიფო, რომელიც ერთმანეთთან არის
სამხედრო თვალსაზრისით აბსოლუტურად პარიტეტულ დონეზე და ეხლა რუსების უპირატესობა აშკარად გამოკვეთილია სამხედრო სფეროში. ჩინეთის საკითხი ჯერ ამ დონეზე არ არის, იმიტომ მისი სამხედრო პოტენციალი ჯერჯერობით ვერ შეედრება ამ ორი ქვეყნის სამხედრო პოტენციალს მთლიანობაში, ამიტომ ამერიკელებმა მშენივრად იციან, რასაც აკეთებენ, თუ ისინი ზეწოლას ახდენენ რუსეთ ზე, მათ უნდათ რუსეთის გავლენის ქვეშ მოქცევა, რადგან რუსეთის გარეშე ჩინეთის სამომავლო ბლოკირება გამორიცხულია. უბრალოდ გამორიცხულია. ბრიქსის ის არის უკვე თემა. ბრიქსის თემა ეს არის საპირწონე იმისა, რასაც ანგლოსაქსური ჯიშვიდი, ანუ დიდი შვიდეული წარმოადგენდა და დიდი შვიდეული მარე წარსულს ჩაბარდება. ესე იგი, ჩვენ ვართ ფაქტის წინაშე, უბრუნდები, იმიტომ რომ თუ ჩვენ ამ ფონს არ ვითვალისწინებთ, ჩვენ გამოგდივოს არასწორი საუბარი, იმიტომ რომ ვიღაცას ვეჩხუბებით, ვიღაცა ჩვენი მტერია. საქართველოს ყველაზე დიდი მტერი საქართველოსი ყავს და საქართველოს ყველაზე დიდი მტერი ქართველები, ახალი არაფერი არ არის ამაში. რატომ წამოიწია და რატომ გაახმაურა თქვათ დღეს არაფორმალურმა მართლმა ეს თემა? იმიტომ რომ გეოპოლიტიკა მოითხოვს იმის გამო, რომ სამხრეთ კავკასია არის მსოფლიო პოლიტიკის ეპიცენტრი, ხაც უსვამ. სამხრეთ კავკასია, ახლო აღმოსავლეთი და შუა აზია არის ერთი გეოპოლიტიკური სტრატეგიული სივრცე, სადაც უახლოესი 30-40 წელი განვითარდება მსოფლიო პოლიტიკის მთავარი მოვლენები. აქ ჯერჯერობით, აქ ჯერჯერობით არაფერი დალაგებული არ არის. რაზეა საუბარი? ეს არის კოლოსალური ენერგო სიმდიდრეები, ტრასები, არაფერი არ არის დაბალანსებული, არაფერი არ არის შეთანხმებული, ამდენად პლუს ამას. საქართველოსთვის ნომერ პირველი უდიდესი პრობლემა ეს არის შავი ზღვა და ის, რომ მსოფლიო პოლიტიკის ეპიცენტრში მოექეცი პირველად შენი უდიდესი ხანგრძლივი ისტორიის მანძილზე. საქართველო პირველად არის მოქცეული. აქ ან გამოხვალ ძალიან ძლიერად, ოღონ კიდე გეუბნებია მათ ღრმა პროფესიონალიზმი და ყველა ნიუანსის ცოდნა უნდა, იმიტომ რომ აქ შეცდომა არ შეიძლება, ან და საერთოდ გაანადგურებს საკუთარ სახელმწიფოს და დღეს საქართველოსთვის სახელმწიფოს განადგურება ნიშნავს ქართველების დასრულებას ამ ქვეყანაში. ეს ისტორია დასრულდება თუ ჩვენ აზრზე არ მოვალთ. აქეთკენ მიდის ყველაფერი. დაგვჭა სადღაც. რა არის ამისთვის საჭირო, ბატონო? ამისთვის საჭიროა ერთადერთი რამ: აუცილებელი, განსაკუთრებულად საჭირო რამ გაქვს? ქართული სახელმწიფო. მაგრამ ის, როგორც ქართველი მართავს თავის სახელმწიფოს და ქართული სახელმწიფოსადმი დამოკიდებულება არის, ეს არის ველური უვიცობის, ველური უმეცრების დონეზე საკუთარი თავის თვით ლიკვიდაციისკენ მიმართული დამოკიდებულება, რომელსაც უდევს საფუძვლად მე ხალხს არასდროს არაფერში არ დავანაშაულებ. საქართველოს პრობლემა ისტორიულად ყოველთვის იყო და ეხლაც არის გათახსირებული პოლიტიკური და ინტელექტუალური ელიტები, კომპრადორები, გამყიდველები, რომლებიც საკუთარი კეთილდღეობისთვის ამ ქვეყანას ყოველთვის უდიერად ექცეოდნენ. ამას ქეთახმებით, იმიტომ რომ ზუსტად ოპოზიციაში ვიტყოდი, რომ 4-5% აქეთკენ მიდის. ოპოზიცია პოზიცია ესენი აბსოლუტურად ერთი ჯამია, ერთი მედლის ორი მხარეა, მენტალურად აბსოლუტურად ერთნაირები, ერთმანეთზე უარესები, ამიტომ ჩვენი პრობლემა სხვა არის. სისტემის გარეთ არსებული ადამიანები, რომლებისთვისაც ძვირფასია ეს ქვეყანა. კიდევ რამე ტრახელი მიუწდებათ მე რა იმ პროცესს? ამ ადამიანებს და ინტელექტუალურ ელიტას ყოველთვის მიუწვდება ყველაზე დიდი ხელი, მათ მიუწვდებათ გონებებისკენ გზა
ადამიანების შეხედულება და სისტემის ჩამოყალიბება სწორი მიმართულებით, რომელიც დაფუძნებულია ქართულ ეროვნულ იდენტურობაზე, მის კულტურულ განვითარებაზე და კულტურა უნდა ვითარდებოდეს და ვითარდებოდეს სწორედ ამ ფუძიდან ამომავალი ტრაექტორიით და არა იმ სიგიჟით, რაც 30 წელი მოახვიეს ქართველებს, თურმე აქ რაღაც ევროპული როგორ ფასეულობები უნდა ნახეთ, რა დონის გაუნათლებელი ხალხი საუბრობს ამაზე, ისიც არ იცის, რომ დასავლური კულტურა და ქართული კულტურა არის ორივე ქრისტიანული კულტურები. მის კლასიკურ ეპოქაში ქრისტიანული კულტურის ფასეულობა და სისტემა არ შეიძლება იყოს განსხვავებული, იმიტომ რომ როგორც დასავლურ კულტურას წარმომქმნელი, სისტემო წარმომქმნელი ფაქტორი ქრისტიანობა ქონდა, იმიტომ იყო ის ძლიერი, როცა უღალატეს კი იხედავთ რაც ხდება, ანგრევენ საკუთარ თავს, ისევე ქართულ კულტურაში სისტემო წარმოქმნელი ფაქტორი არის მართმადიდებლობა და ეს ყველაფერი ქნის იმ შეხედულებათა მკაცრ საოცარ ღრმა და გახსნილ სისტემას, რომელიც ასე მოგწონ შენ და გვინდა. ამიტომ არანაირი ფასეულობები არ არის წამოსაღები. ერთადერთი რაც იყო დასავლეთიდან წამოსაღები და ქართველმა არიფიქრა ეს, რატომ მოუნდა დასავლეთისკენ წასვლა ქართველს? სწორად მოუნდა. ჩვენ 200 წელი ვიყავით რუსული იმპერიის ფარგლებში, იყო რაღაც დადებითი, იყო უარყოფითი, ახლა არ ვაფასებ ამას. ეპოქები არ შეიძლება შეფასდეს პლუს მინუსების გარეშე და არაიწონოს, ეს ყველაფერი ემოციები არაფერს არ იძლევა, მაგრამ ჩანდა აშკარად, რომ მე ვხედავდი ამას, ხომ დასავლეთში უკეთესად აწყობილი სახელმწიფოები იყო. ქართველს მოუნდა და სწორად მოუნდა, რომ ასეთი იყოს. რომ ასეთი იყოს ახაც, მაგრამ ქართული ზერელობიდან გამომდინარე ქართველი არ დაფიქრდა და არ მოუსმინა და არც იყო ასეთი მოთხოვნა, რომ როგორ ავაგოთ საქართველოში სახელმწიფოს აღდგენის შემდეგ ისეთი ქვეყნები, როგორც იქ არის. დემაგოგია, ზერელობა. 80-იან წლებს გაიხსენეთ, თბილისის უნივერსიტეტი გაიხსენეთ, გვარებს არ დავასახელებთ, ლექციები გაიხსენეთ, გადატენილი, განათლებული ხალხით გადატენილი აუდიტორიები და ლექტორი და ლექტორები ჩარჩენილი წარსულ ნარატივებში ზედაპირზე. წარმოდგენა რომ არ ქონდათ როგორი იყო სისტემის ტრანსფორმაცია, უსმენდნენ იმათ, გონება აღზნებულები და ჩვენ მივიღეთ შედეგი. არცერთი სერიოზული ლექცია არ არსებობს, რომელიც ფუნდამენტალურად ტრანსფორმაციის საკითხებს ეხებოდა. მე ძალიან უხეშად ლაპარაკობ ახლა, გვარები არ მიდევნო, არაფერს არ ვთვლი საყოველთაო ცნობილად. ჩვენ დაუშვით შეცდომა და ჩვენს სახელმწიფოს გაჩენის შემდეგ ვერ მოვახდინეთ მისი მოდერნიზაცია, მისი სტრუქტურების დახვეწა და შედეგად ჩვენ მივიღეთ შიდა კონფლიქტი, რომელიც გაგვითამაშეს გეოპოლიტიკური ინტერესების გამო და ამდენი ხანია ვართ ამ მდგომარეობაში. დღეს რატომ წამოიწია ეს თემა? აზერბაიჯანის თემა გითხარით, მაგრამ აზერბაიჯანს აქვს გეოპოლიტიკაში საკმაოდ სერიოზული ადგილი დაიკავა გონიერების გამო, მაგრამ მას აქვს გარკვეული სერიოზული ზეწოლა თურქეთისგან, იმიტომ რომ ეს არა მარტო მონათესავეა, მაგრამ გონიერება აზერბაიჯანის ის არის, რომ მას თურქეთთანაც კი წითელი შეუმჩნეველი ხაზი აქვს გავლებული. იმიტომ რომ აზერბაიჯანელებმა შეძლეს ეგრძნოთ მადლის საკუთარი ქვეყნისა, მისმა ელიტებმა იგრძნეს, რომ ეს არის არასდროს არ ქონიათ მათ ეს და იგრძნეს. ჩვენ მითუმეტი მისიმისა რაღაც ისტორია გვაქვს, ჩვენ ამ სახელმწიფოს მადლი რამხელა რამე გააგიჩნდება, შენ რომ განვითარდე, იყო
მართლა წარმატებული ქვეყანა ჩვენ უდიერად მოვეკეცით. მაგრამ გეოპოლიტიკა გეუბნება, რომ დღეს აზერბაიჯანს სჭირდება სამხრეთ კავკასიაში საპირწონე ქვეყანა კონდეს, იმის გამო, რომ ეს არეალი არის მსოფლიო პოლიტიკის ეპიცენტრი. რატომ არის პრობლემა, რაც არცერთ მთავარ მოთამაშეს არ სურს და არცერთ რეგიონულ მოთამაშეს არ სურს? თურქეთი არის სერიოზულზე სერიოზული რეგიონალური მოთამაშე, მაგრამ ის არის პროექტის ქვეშ. ის არის ორი ძალის გავლენის ქვეშ, რუსეთის და ამერიკელების, მაგრამ იგი არის ბრიტანული პროექტის ქვეშ. დიდი თურანი, ეს ბრიტანული პროექტია, ზანგეზურის კორიდორი, რომელზეც ერთი ამბავი ატეხილი, არავის არ სურს, გარდა თურქეთისა. ეს არა უბრალოდ გზა არის, რომ აზერბაიჯანს ეხლება ნახიჩევანის ოლქში მის ტერიტორიაზე პირდაპირი გზა, არა, აქ მთავარი ის არის, რომ თურქებს ეხნებათ გზა შუა აზიაზე და უკვე იმ დიდი თურანის ფარგლებში ძალიან აქტიური პოლიტიკის გატარების. არა და არცერთ შუა აზიის სახელმწიფოს არ სურს თურქეთის ასეთი გავლენა. არ სურს. იმიტომ რომ მათ იგრძნეს საკუთარი სახელმწიფო. ქართველებმა ვერ იგრძნეს, რაც ნიშნავს კონდეს შენი სახელმწიფო. შუა აზიელებმა იგრძნეს, ძალიან სერიოზულ სახელმწიფოდ ყალიბდება უზბეკეთი. ძალიან სერიოზული სახელმწიფოა ყაზახეთი. დიახ, თავის რესურსები. თურქმენეთზე არ საუბრობს ჩაკეტილი სრულიად სხვა სისტემა, მაგრამ უმდიდრესია, მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი სახელმწიფოა. ჩაკეტილი ყოველგვარი თავისი, რომ ითქვიან, მიზნებით ავტარკიული სახელმწიფოა ძირითადად და არის პრობლემური ორი რეგიონი, რომელიც ლაგდება, ხან ლაგდება, ხან ლაგდება, ყველაზე რთული საჯიკეთია, რა თქმა უნდა, და შემდეგ ყირგიზეთი, მაგრამ იქაც უკვე გამოიკვეთა რაღაცე. საპირწონე სომხეთი ვერ იქნება. სომხეთის პოლიტიკა არის სომხეთის გამანადგურებელი. სომხეთი პრობლემას არ წარმოადგენს, სომხეთი გამოყენებული არის ამ გეოპოლიტიკურ დაპირისპირებაში ირანის წინააღმდეგ დღეს, მეტი არაფერი, და რუსეთის წინააღმდეგ, თუ გამოვა ის, რომ თავი რაზეც აგებულია პოლიტიკა და ქართველებს არ უნდათ ეს გაიგონ. ზბიგნევ ბჟეზინსკის იდეებია ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიულ გეგმებში ჩადებული და იმიტომაც შესუსტდა შეერთებული შტატები, იმიტომ რომ ბჟეზინსკის ნაბოდვარი იდეები დეტალურად მაქვს წაკითხული იმ სფეროში, რაცეც მე მუშაობდი და ის გაფრენილი მათემატიკების და ამგენის კითხვის მერე, მე მგონი ბჟეზინსკის წიგნის საკითხა შემდგომ. მე ბევრი რამე აქვს ის. მე სტუდირება გავაკეთე ამისი, გითხრათ სიმართლე, ამაზე უფრო ბოროტინა აზრევი, ამაზე უფრო დიდი. აი კონკრეტულად ბატონო. კონკრეტულად. რა ხდება ახლა ჩვენ რაც გვეხება? იმისათვის რომ რუსეთი გავხადოთ მეორე ხარისხოვანი ქვეყანა და ჩამოვაცილოთ ყველაფერს, საჭიროა ისინი გავყაროთ შავი ზღვიდან, კავკასიიდან, შუა აზიიდან. ეს არის ბჟეზინსკის იდეა. შავი ზღვა ამერიკის თანამედროვე უახლეს სამხედრო დოქტრინაში არის დომინირებული. შავი ზღვის ფლობა შეერთებულ შტატებს აძლევს საშუალებას ყველა მიმართულებით ერთდროულად ომი აწარმოს. ეს არის სტრატეგიული ადგილი აღმოსავლეთი, ჩრდილოეთი. მე ამას რუსეთი რო არ თურმე არ და კიდე გეუბნებით. ესე იგი, ეს არის მიზანი. ყირიმი, რომელიც ჩვენ 2014 წელს რაც მოხდა უკრაინაში, კარგად ვერ გაგვიგია, რაღაც სისულელეებზე ვართ აგებული, იყო შეერთებული შტატების პროექტი, რომ იქ ამერიკის შეერთებული შტატების მეექვსე ფლოტის ბაზა უნდა ყოფილიყო ყირიმზე რუსების გაყრის შემდეგ. იმიტომ იყო ის რევოლუციაც, მაიდანიც და ყველაფერი და რაც ახლა ხდება უკრაინაში. მიუხვდა რუსეთი თავის დროზე ეტყობა. ცხადია, რუსეთი ძალიან სუსტი იყო 90-იან წლებში. რუსეთი ფაქტობრივად იქნა დაჩოქებული.
მე ვერ გეტყვით ზუსტად რატომ ბოლომდე ვერ მიიყვანეს დაშლა რუსეთისა. მაგრამ მოხდა ასეთი რამ, ზუსტად არის ცნობილი. მამა ბუშის მომხრე ჯგუფს უნდოდა ესენგეს ფარგლებში შეენარჩუნებინათ სტაბილურობა. ესენგე არის თავიდან ბოლომდე ამერიკული პროექტი. ეს არ არის რუსული პროექტი. საქართველოში გახსოვთ ხო რა? ეს ამერიკამ რატომ ისაკნა მაშინ? რატომ გეტყვით? რუსეთმა რატომ რატომ? როგორც ნახეთ, ნახეთ, როგორც ბრიტანეთის იმპერია დაშალა ბრიტანეთმა, მაგრამ დაიხმარა საბჭოთა კავშირი, დამოუკიდებლად ვერ დაშლიდა და თანამეგობრობა გააკეთა, იცით ხო, ბრიტანული. ზუსტად იგივე იდეა გადმოიტანეს, რომ ეს ბირთვული სახელმწიფო სტაბილურობა, ხო იცი, თუ საფრთხეების საკითხები, რომ ქაოსი არ ყოფილიყო, გადაწყვიტეთ, რომ პოსტსაბჭოთა სივრცე ესენგეს ფარგლებში შემოეტანათ და ამით ნელ-ნელა მოეხდინათ დემონტაჟი იმ ძლიერი წარმონაქმნისა, თუმცა იდეოლოგიურად აბსოლუტურად გაკოტრებული სისტემისა, რასაც საბჭოთა კავშირი ქვიოდა. მაგრამ მეორე ჯგუფი იყო ნეოკონსერვატორების, ტროცკისტების, ღია ტროცკისტების ჯგუფი, ნეოტროცკისტები, რომლებიც დღეს განაგებენ ამერიკის შეერთებულ შტატების საგარეო პოლიტიკას. იდეოლოგიით მუშაობენ ესენი? დიახ, ნეოკონსერვატორების ამ უძლიერესი ამერიკული მიმდინარეობის ყველა მამა დამფუძნებელი, მათ შორის ნიუ-იორკის ერთ-ერთი უპირველესი ინტელექტუალი ირვინ კრისტოლი, ყველა იყვნენ ახალგაზრდობიდან დაწყებული იდეური ტროცკისტები. ყველა მამა დამფუძნებელი დღევანდელი ნეოკონსერვატიზმისა იყო ნეოტროცკისტი. მამალი ტროცკი საერთოდ ამერიკული პროდუქტია, ტროცკიზმი ამერიკული პროდუქტია. ტროცკი განასახიერებდა სწორედ ამერიკის დაზვერვის ინტერესებს. სტალინი მხოლოდ არ იყო ეს სხვა თემა, ძალიან საინტერესო თემა. სტალინს ძალიან მაგრად დაეხმარნენ ის, ვინც ძალიან ჭკვიანები იყვნენ სამხედრო დაცვის და დაზვერვის ჯგუფი, უზარმაზარი ინტელექტის მქონე სამხედრო გენერალური შტაბი იმპერიისა. ჩვენ კარგად არ ვიცით ისტორიაში, რადონის ხალხი იყო, რაები ჰქონდათ დაგეგმილი, ისინი დაეხმარნენ, იმიტომ რომ იქ ინტერესების შეჯახება იყო. ეს სხვა თემაა, ახლა არ წავალ აქეთკენ, თუმცა ეს ძალიან საინტერესოა ყველაფერი, მაგრამ ჩვენ მაინც აფხაზეთს უნდა დავუბრუნდეთ. დიახ, აი ახლა გეუბნებთ, ამ ფონის გარეშე ვერაფერს ვერ დავუბრუნებთ. დღეს, ესე იგი, ამას რატო ამბობ? საქართველოს საჭიროა დღეს სტაბილურობისთვის კავკასიაში. უახლოესი ათეული წლები პოლიტიკა აქ იქნება. იმისთვის, რომ საქართველომ შეასრულოს ეს ფუნქცია, მისი პოლიტიკა უნდა იყოს გამჭვირვალე, ცხადი და სანდო. პოლიტიკაში სანდობა ავტორიტეტს უკავშირდება. საქართველოში პოლიტიკა რატომა უავტორიტეტულო? იმიტომ რომ არაავტორიტეტული ადამიანები ქნიან ამ პოლიტიკას, იმიტომ რომ მარიონეტიზაციის ხარისხი ხელისუფლებისა მოითხოვს, რომ ხელისუფლებაში იყვნენ მარიონეტები და არა დამოუკიდებელი აზროვნების ხალხი. მაგრამ ახლა სხვა დრო მოდის. იმისთვის, რომ საქართველო გაძლიერდეს და სერიოზული საპირწონე იყოს და სტაბილურობის გარანტი სამხრეთ კავკასიაში, ორი რამ უნდა იყოს. შეერთებულმა შტატებმა უნდა იცოდეს, რომ აქ არ იქნება დომინირება მეორე ძალისა და მეორე ძალამ უნდა იცოდეს, რომ აქ არ იქნება დომინირება შეერთებული შტატებისა. აი სადაა წინააღმდეგობა? ეს არის პოლიტიკა. რაც ეხლა ხდება და ათეული წელია ხდება საქართველოში, ეს არის გეოპოლიტიკური დაპირისპირების შედეგი. არაფერის შიგა პროცესი, სუფთა შიგა პროცესი საქართველოში. ვარდობის რევოლუცია რა იყო? გეოპოლიტიკის შედეგი, რომელიც დღესაც ვერ გაგვიგია რა ხდება. ესე იგი, იმისთვის, რომ საქართველო გაძლიერდეს, მან უნდა აღიდგინოს და აღუდგენენ მას ამ პრობლემას, მოუხსნიან აფხაზეთის პრობლემას და მოუხსნიან ცხინვალის პრობლემას. გასაგებია, პრობლემას მოუხსნიან აუცილებლად.
ოღონდ კიდე გეუნებით ჯერჯერობით ხედავენ ამ ხელისუფლებას, რომელიც სერიოზული არ არის. მოუხსნიან არა იმიტომ, რომ ვინმე საქართველოს უყვარს, არამედ იგი საჭიროა გეოპოლიტიკისთვის. ეს არის ყველაზე დიდი რამ, რომელიც რომ იტყვიან ზეგარდმო დაგეცა თავზე და კეთილი ინებე თავი განძრიე რომ იყოს. რატო? გეუბნებით, ამისი არავითარ მე საფუძვლად ვერ ხედავ. კიდე გეუბნებით. საფუძველი პოლიტიკაში არის სამხრივი დახმარებების შეწყვეტა და იმ ფუნქციის ამოწურვა, რამაც აფხაზეთის და ცხინვალის კონფლიქტმა შეასრულა. რუსებმა ამერიკელებთან შეთანხმებით გაიყვეს ეს სიტუაცია, მეტი ძალა რუსებს არ ჰქონდათ. მათ შეასრულებინეს ის, რაც შეასრულებინეს. ღია ტექსტით გეუბნებით, იმიტომ არაფერი მოსაკები არ არის. ეხლა სხვა სიტუაციაა. ეხლა საჭიროა, რომ საქართველო იყოს. ორი რამ არის გასარკვევი. რატომ შეიძლება აღდგეს იარაღით ჩვენ ვერაფერს ვერ აღიდგენ. გამორიცხულია. ესე იგი, რჩება ერთი მშვიდობიანი. მშვიდობიანი გზით ჩვენ ვერაფერს ვერ აიღებ, თუ ფუნქცია არ გექნა. თუ შენ გეოპოლიტიკურ ფუნქციაში გარანტიებს არ გასცემ. მე ეს ღიად ვესაუბრე, როცა მოსკოვთან ტელეხიდი იყო, მაშინ იქ ცნობილი ექსპერტები იყვნენ და ასე შემდეგ. ჩვენ ჭირდება რუსეთისგან გარანტია და ჩვენ ამას მივიღებთ, რომ ჩრდილოეთიდან ქართულ სახელმწიფოს არაფერი ემუქრება. მაგრამ შენ უნდა შეგეძლოს მისცე გარანტია რუსეთს, რომ საქართველოდან რუსეთს არაფერი ემუქრება. აი რა კონკრეტულად, რა შეიძლება დაემუქროს საქართველოს? საქართველოდან რუსეთს შეიძლება დაემუქროს ორი რამ. პირველი, თუ ეს იდიოტური ნარატივები იქნება რეალიზებული და საქართველოს ნატოში გაეწევრიანება, ხდება ორი რამ. ან დიდი ომია აქ და ქართული სახელმწიფოს ლიკვიდაცია, ან და მეორე, გარანტიაში მე ვგულისხმობ, რომ რუსებს ეცოდინებათ, რომ ქართული სახელმწიფოდან რუსულ ტერიტორიას არაფერი საფრთხე არ ემუქრება. ერთადერთი რამ, რაც მათ ჭირდება, ემუქრება და უშად ნატო შემოვიდა, არ არის დიდი ომი. პირველი რაც გაკეთდება, აფეთქდება ჩრდილოეთ კავკასია და აბრა ეს ნატო კლუბია თუ რა? რატომ უნდა ნატოს გაფართოება? ბჟეზინსკის იდეებია ეს. რატომ გაფართოვდა ნატო? ნახეთ, ბჟეზინსკი პირდაპირ ამბობს იმისთვის, რომ გავყაროთ რუსები აქედან, შავი ზღვა, თურქეთი ნატოა, ბულგარეთი წაიღეს, სორი, რუმინეთი წაიღეს, უკრაინა მიჰქონდათ, საქართველო მიჰქონდათ. დანარჩენი უკვე ტექნიკის საქმეა. კიდე გეუბნებით, ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს იმ იდიოტური ნარატივების რეალიზაცია, რაც საქართველოში 30 წელია ისმის, არის არა მარტო ქართული სახელმწიფოს დასასრული, არამედ შეუსრულებელი, იმიტომ რომ რუსეთისთვის ეს არის კრახი და იგი ამას ასე იევლა. და ხო ხედავთ, მის მოძმე ხალხთან მართალია ერთი ხალხია, ხო? ეს ამაზე უფრო ახლო ხალხი ძნელი წარმოსადგენია. ყველაზე დიდს რაც მიაღწია დასავლეთმა, ერთი ხალხი გახლიჩა და დაუპირისპირდა. მაგრამ როცა რუსეთის სახელმწიფო საფრთხე შეექმნა, იგი არ მართალია ვერ აკეთებს იმას, რასაც გააკეთებდა სხვა ქვეყანაში. ამიტომ არის ეს ხანგრძლივი კონფლიქტი და მხოლოდ ისე, რომ ასე იგი საომარ მდგომარეობამდე მიყმანილი, ისე რომ მხოლოდ ამ ლოკაციებზე იყოს დაპირისპირება და არა ის დაბომბები და არა ისეთი რამეები ვერ გააკეთებს. ეს კარგად იციან დასავლეთში. დასავლეთი 1000%-ით დარწმუნებულია, რომ უკრაინაში ბირთვულ იარაღს ვერ გამოიყენებს რუსები. თავისთავად ცხადია, ვერ გამოიყენებს, იმიტომ რომ მაშინ რა გამოდის? მილიონობით ადამიანის საკუთარი ხალხი უნდა გაჟლიტოს. არ არსებობს მიზანი მილიონი შენი გაჟლიტო და შენ
მე გამარჯვებული, გამარჯვებული გამოვხდი. ვერ, ვერ, ამიტომ შესანიშნავად იციან ყველაფერი და ამიტომაც უკიდურესად, ესე იგი, უძაბავენ სიტუაციას, თუმცა უკვე გადატეხა შეტანილია. მაგრამ აი აქ უკვე კურსკის საკითხი რომ წამოიჭრება. ნახეთ რა შეაცაკმე. ეს რამის ნიშნავს, რამე წვითავს ეს? არაფერს არ წვითავს, მაგრამ რუსეთისთვის არის ძალიან სერიოზული დარტყმა. სერიოზული, იმიტომ რომ დააკვირდით თქვენ, რუსეთში ვერ აუდიან უმაღლესი რანგის გენერლების დაჭერას. ესე ცოტა თავდაცვის სამინისტროში. დიახ. 20 მილიარდ დოლარზე მეტია მოპარული მას შემდეგ, რაც რუსებმა დაიწყეს სამხედრო ოპერაცია უკრაინაში. თავდაცვის სამინისტროში. მიტოვებული კურსკი დაუცველი აბსოლუტურად, ეს ხო კოსმოსიდან ჩანდა და აზერბაიჯანსაც ხო ქონდა ეს ინფორმაცია. ეს ყველაფერი ნატოს მომზადებული ოპერაციებია და რუსები რატომ ხართ დარწმუნებული იყვნენ, მე არ ამგონია ეს რომ შეგნებულად გააკეთეს, მაგრამ ახლა აღმოჩნდა რომ ყველაზე დიდი, ყველაზე საუკეთესო რეზერვის გადაგდება კურსკის ოლქში უკრაინელებისთვის მძიმე დაისახა, იმიტომ რომ ფრონტის მთელ ხაზზე შეტევა უმძიმესია, ბლოკირებულია ის ძალები, რომლებიც კურსკშია და როგორც ამერიკელი სპეციალისტები ამბობენ, იგენან ვერავინ ვერ გამოაღწევს თუ არა დასახი შრებული ანტყვეთ ჩავარდნილი. ამიტომ კურსკი რა თქმა უნდა არის რუსეთის სახელმწიფოს უდიდესი შეცდომა, მაგრამ მას არ შეუძლია რაიმე შეცდომა. მაგრამ არ არის ეს კოლაფსი. არა მარტო კოლაფსი არ არის, არამედ საერთოდ არაფრის შეცვლა არ შეუძლია. ამიტომ გომარეობა არის, ისევ აფხა ყველაფერი აფხაზებს უკავშირდება, რაც ჩვენ ახლა ვიკავებთ. იმიტომ რომ თუ ჩვენ ეს ეშელონები არ ვიცით სიტუაციებისა, ჩვენ პრიმიტიული საუბარი გამოვიდა. დიახ. გეოპოლიტიკა განსაზღვრავს, ჩვენ ვართ ახლა ამ გეოპოლიტიკური ფუნქციის აღებაზე. მე ძალიან ცუდი წარმოდგენა მაქვს დღევანდელ ხელისუფლებაზე, ეს არის აბსოლუტურად უსუსური პოლიტიკური თვალსაზრისით. მართვის თვალსაზრისით არის დანაშაულებრივი, იმიტომ რომ არაფორმალური მართველობა დაუშვებელია. რატომ არაფორმალური ცერტიფიკაცია არის უკვე ფორმალურად და მას არაფერი არ არის? მე კონსტიტუციაში არ ვიცი რა არის საპატიო პრეზიდენტი. საპატიო პრეზიდენტი კონსტიტუციის და სახელმწიფო თვალსაზრისით არის არავინ. მე მაინტერესებს თუ ეს კაცი არის ასეთი, მაგი უნდა იყოს ან პირველი პირი, კონსტიტუციური პირველი პირი და ინგრა. სახელმწიფო ფაქტიურად ინიშნება. სახელმწიფო, რომელიც კონსტიტუციის დონეზე არ იმართება, სასამართლო არა, მთავრობა არა, პარლამენტი არა, ის ნომინალური ფიგურებია, რომლებსაც როგორც უნდათ ისე გადააწყობენ. ხომ? ამიტომ ეს მართვა არის აბსოლუტურად კოლაფსური. დამანგრეველი ქართული სახელმწიფოსა, ბუნებრივია არაფორმალურ პიროვნებას დიდ პოლიტიკურ შეთანხმებას. ეს სადავო საკითხია ბატონო. რა არის სადავო? მე სხვანაირად ფიქრობ, მაგრამ ეც არა, ამაზე არ ვიკამათოთ. მე სხვანა მაინტერესებს ამ შემთხვევაში. აი თქვენ როგორ ფიქრობ? რა სტატუსით უნდა იარჩებოს თქვენ თქვით რომ ეს აუცილებლად მოგვარდება და აფხაზეთის პრობლემა ეს არის გეოპოლიტიკური? ჩვენზეა დამოკიდებული, ახლა სხვაზე არ არის. აი რას სტატუსი რა იქნება? სტატუსი ძერ ამ ეტაპზე, იმით რომ ამ ხელისუფლებას სხვანაირი ავტორიტეტიდან დობა არ გააჩნია, ეს სტატუსი იქნება იგივე რაც რუსებმა თავის დროზე შევარდნაძეს შესთავაზეს. კონფედერაცია? რა თქმა უნდა, მაგრამ შევარდნაძემ ვერ გაბედა ამის გაკეთება. მე პირდაპირ გეუბნები ძალიან შიგა იმას, რომ ამისთვის ამომთხრიან საფლავიდან. რა პოლიტიკოსი ის იყო, ვერ გავიგე. მე იყო მართული ადამიანი, თორე პოლიტიკოსს ყველაფრის დალაგება შეეძლო, მაგრამ ან ვიცი, ან ასაკმა უღალატა, ან რაღაცა და გაგხვია უბედურებებში. ამიტომ შევარდნაძემ ეს ვერ გაბედა ამის გაკეთება, იგივე წინადადება იქნება და არის ფაქტობრივად საქართველოს. მაგრამ მე გვაძლევ ჩვენ, მე ჩვენ გვაწყობს ეს მე საქართველოს. კიდე გეუბნებით. არსებობს რეალობები. ეს სხვა თემაა, მე უბრალოდ აგიხსნით რა არის. დღევანდელი საქართველოს ხელისუფლების ქართული სახელმწიფოს მენტალური კონსტრუქციის ფარგლებში ამ სახელმწიფოს მომავალიც გაურკვეველია, ამიტომ რა
10 წლის შემდეგ საქართველოსი ქართველები ეროვნულ უმცირესობაში იქნებიან, ასე თუ წავა, შემდეგ სალაპარაკოა, არაფერი არ იქნება. ამ ხელისუფლებაში, რომელიც რაღაც ნარატივებს იმეორებს დღესაც კი, სხვა სქემა არ არსებობს. მისაღებია თუ არა მისაღები, ეს უნდა დისკუსიის საგანი იყოს. რა არ არის მისაღები, რა არის, რაც ნიშნავს კონფედერაცია. მოდი თამაში გავერკვეთ. რაც ნიშნავს ფედერაცია. ქართველებს რო გითხო ფედერაცია, აი თბილისი უნდა მართავდეს ყველაფერს, ხო? ვერ. არ იყო საქართველოს ფედერაციული მაგალითი ვიცი ჩვენ, მაგრამ იქ ცენტრი კი მართავს, მაგრამ თავის ფუნქცია გააჩნია ცენტრსაც. ესე იგი, პრობლემა არის არა ფედერაცია კონფედერაციაში, არის პოლიტიკური ელიტის სიმწიფეში და კონსტიტუციური მექანიზმების სწორად აგების პრობლემა. კონფედერაციაც ისევე შეიძლება იყოს ეფექტური, აიღეთ თუ გნებავთ შვეიცარია, კონფედერაცია, ესპანეთი და ასე შემდეგ. ესე იგი, შენ პრობლემა გაქ არა მოწყობის ფორმაში, შენ პრობლემა გაქ მენტალურ სფეროში, პროფესიულ სფეროში, ცოდნის სფეროში და იმის სფეროში, რომ შენ იქამდე მიიყვანე საქმე, რომ შენ პროფესიონალი კლევიტი ცენტრები არ გაგაჩნია არც რუსეთისა, არც შეერთებული შტატების, არც მსოფლიო პოლიტიკის, არც აღმოსავლეთისა, არც დასავლეთისა. ის სიაფანტ უნივერსიტეტებში, არ მინდა ეხლა დავასახელო ის სახელმწიფო ფულით, რომ ქართველ ახალგაზრდებს, ესე იგი, ათაყვანებენ ამ ნეოლიბერალური საზიზღრობით, რაღაც ცენტრებია გახსნილი და იმან კვლევარებს რომ მოუცვინო, ესე იგი შეიძლება, ესე იგი ასეთი უტვინო დეგენერატები, ასეთი დამპალი იდეოლოგიით განადგურებული ადამიანები, ხო, პოლიტიკით უნდა იმ ფუნქციები, ის უნივერსიტეტები, რომ სახელმწიფო ფუნქციებს ატარებენ, ისინი პოლიტიკას ატარებენ, თორე აბა იმდენი ხალხი ისეთები, რატომ უნდა შეყარო იქ? მიზანი მიმართულია, იმიტომ რომ სახე უნდა გქონდეთ, რომ ჩვენც მასეთები ვართ. მიხდით, ხო, ეს ცხრანაირი თამაში, აქეთ იქეთ, ხან იქეთ, ხან აქეთ, ხო? ამიტომ პრობლემა სხვა რამეშია. საღი მსჯელობის შემთხვევაში, თუ პოლიტიკა პროფესიული იქნა, პრობლემა არაფრის არ არსებობს. რადგან, მოდით ასე ვთქვათ, არსებობს თუ არა ალტერნატივა. რა არის უარის თქმის ალტერნატივა? შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ? დიახ. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ გვინდა ასეთი რამ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ასე და ჩვენ გვინდა ისე. კი ბატონო, სურვილები აკრძალული არ არის, მაგრამ დაკმაყოფილებები როგორ შეიძლება, რა შეიძლება მოხდეს და რა შეიძლება, რაზე შეიძლება აფხაზეთი წამოვიდეს დაუშვათ საქართველოს. კიდე გეუბნებით, თუ ქართული პოლიტიკური ელიტა გარკვეულ სიმწიფეს გამოიჩენს, აფხაზი წამოვა იმ ურთიერთობაზე, რაც მაღალ დონეზე იქნება გადაწყვეტილი. იმიტომ რომ აფხაზებმა შეიძლება დღეს ქართველებთან პრეტენზიულად ისაუბრონ, აქვთ სასაუბრო, ჩვენც შეგვეძლება პრეტენზიულად ვისაუბროთ. მე ამას სხვათაშორის პარლამენტში როცა ვიყავი შევარდნაძეს შევთავაზე, რომ თქვენი ნებართვის გარეშე არ კეთდება ეს. მოდი ჩამოვიყვანოთ აფხაზები, ყველა ჯგუფის ხალხი, ყველა ფენის ხალხი, დავსვათ ქართულ ტელევიზიაში, დაუჯდეთ ჩვენ გვერდით და ვისაუბროთ. და ვისაუბროთ. შენ რა გინდა, გეტყვიან მწარე რამეებს? ჩვენც ვეტყვით მწარე რამეებს, მაგრამ ქართველს არ უნდა გაიგოს ერთი 3 მილიონ ნახევრიანი ერი, 90,000-იან ერთს რომ ეჭიმები, 90,000-იან ეთნოს რომ ეჭიმებ. მაგრამ ის რომ მის უკან მიდგას, ხო ვიცით? გითხარით, თქვენ თუ გონიათ რომ იმ კონფლიქტის უკან რუსები იდგნენ მარტო, მაშინ ჩვენ არაფერი არ გვცოდნია. დღესაც ასეა, თუ ჩვენ ფიქრობთ, მაგრამ დღეს გასაღები დევს იმაში, შეუძლია თუ არა. პრობლემა არის ის, რომ აფხაზი დათანხდება. რატო არ დათანხდება? საუკეთესო პირობები უნდა გაუკეთოთ აფხაზებს, რომ შესანიშნავად იცხოვრონ.
ჩვენთან ერთად მართონ ეს ქვეყანა, ყველაფერი უნდა იყოს რაზია ლაპარაკი. ჩვენ არ გვინდა აბარაგვი და ეხა მიწები გვინდა გავყიდოთ, აგერ ჩვენ მიწებს რო ვყიდით იმ 64-ს ხო და არ მოხდება ეს, გამიგეთ რა. ქართველებს არც საქართველოს არ გააყიდინებს არავინ, იმიტომ რომ ცუდად დაასრულებენ. ყველაფერი დამახსოვრებულია, ვის რა გაყიდვები აქვს გაკეთებული საქართველოში და ეს საფლავში ჩაყვებად ეს ხალატი ქვეყნის წინაშე. ამიტომ აფხაზებთან იოლი დასალაგებელია, კარგ ცხოვრებაზე, მშვიდობიანზე, იდენტობის ერთადერთი შანსი აფხაზებს აქვს საქართველოში. ჩვენ ისინი სასიცოცხლოდ გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენი ნაწილია. მე გითხარით, კულტურული პლასტი ეს არის ფუნდამენტალური პლასტი, ამიტომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს ეს. მე ვერ ვხედავ, მე ერთი წინადადებაც მქონდა, რომ ჩავსულიყავი აფხაზეთში და პირდაპირ გამევდო, ასე თუ ისე მეტნაკლებად ისმენენ, იციან ესე იგი და პირდაპირ და მითხრეს ვერ გამიკეთეს ამის ორგანიზება, რამდენ ხარო სხვაგანაც თხოვე ქვეყნის გარეთაც, მე გამიკეთოთ იქნება ასე, მე მზადა ვარ ყოველთვის. მათ იციან რომ მე მაქვს ის პროექტი გაკეთებული, სხვათაშორის ლორიკ მარშანიამ, როცა ის ცოცხალი იყო, აფხაზებს გააცნო ის პროექტი და მე ვიცი აფხაზების აზრი, ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდით ქართველს თუ შეეძლო ამის დაწერა. საინტერესო. დიახ, ეს არის ღიად დაწერილი, როგორც იწერება სტრატეგიულ ცენტრში, გზები, ომი, ძალისმიერი, ამნაირი, მშვიდობიანი, ყველაფერი გავწერე, ისტორიული კონტექსტი დავწერე, მაჰაჯირობიდან ყველაფერი დავწერე, ყველა ეტაპი განვიხილე, სად არის პრობლემა, როგორ შეიძლება ამის გადაწყვეტა, მოეწონათ. იმ აფხაზებს, ვინც ეს წაიკითხა, მოეწონათ, იმიტომ რომ კიდე გეუბნებით. ჩვენ კარგად რატომ არ მიეცა მასწავლებელობა, საინტერესო. როდესაც მე წარმოადგინე თავის დროზე უშიშროების საბჭოში, მას დაედო საიდუმლო გრიფი. ეს მერე მითხრეს, მე რამდენიმე წლის მერე და რამდენიმე წლის მერე მოხდა. სხვათაშორის იმ ახლა სამწუხაროდ ცოცხალი არ არის, ძალიან ჭკვიანმა მეცნიერებმა მითხრეს, ვინც უშიშროების საბჭოში ექსპერტებად იყო, მაშინ მუშაობდნენ და მაჩვენეს ის რეზოლუციაც, რაც ედო პირდაპირ ედო რეზოლუცია, რომ მსგავსი არაფერი არ ყოფილა ჩვენს ამ პერიოდში, ამიტომ გთხოვთ დეტალურად შეისწავლოთ. მათ შეისწავლეს ყველაფერი, დასკვნაც ჰქონდათ გაკეთებული. მე შემიძლია გითხრათ ერთი რამ, რაც აშკარად შეეტყო ამათ. მე ვიყავი საშინელი წინააღმდეგი პარტიზანული, იმიტომ რომ ლოგიკაში არ ჩდება. პარტიზანული მოძრაობა, ეს არის მტრის წინააღმდეგ მიმართული, ხო სწორია, ზურგში, ხო? მე უხსნიდი ხელისუფლების აი ამ სპეცორგანოს, თუ თქვენ დღეს ქართველს მოუკვდება ამ დაპირისპირებაში შვილი და აფხაზს მოუკვდება იქ შვილი, როგორ გინდა თქვენ მე ერთმანეთთან მისაუბრეთ? რა ლოგიკაა? შვილი მოგიკლა, ან შენ მომიკლა და მე შენთან ერთად საუბარი მიდოდი. ტრაგედია მოხდა, ტრაგედია მოხდა. ნუ ახლა ხარ თუ არ მოხდა დაახლოება, თუ არ მოხდა მიტევება, მაშინ ეს ასე გაგძლიერდება. მოდი ასე ვთქვათ, ჩვენ თუ გამოვდივართ მომავლის ინტერესებიდან, ცოცხალმა უნდა იცოცხლოს და შეცდომები გაასწოროს. აი, შეცდომებზე ჩაციკვლა ისე, რომ არ გესმოდეს მთელი სურათი რა მოხდა, არის ტრაგედია. და კიდე ახალი ტრაგედიის მომასწავებელი. ამიტომ მე ვერ ვხედავ ვერც ერთ გზას, რომელთანაც ჩვენ აფხაზებთან ერთად ვერ ვისაუბროთ და ერთად ვერ ვიცხოვროთ. ჩვენ ერთად უნდა ვმართოთ ეს ქვეყანა, იმიტომ ეს ჩვენი ქვეყანა არის. გამიგეთ, არა კონსტიტუციურად ეს ყველანაირად. ბატონო დემო, ახლა ჩვენი დროცა მოიწურა უკვე, მაგრამ მე მაინც მინდა რომ მოვიოდეს სიტყვით. ესე იგი, არის იმისი შესაძლებობა და არის იმისი შანსი, რომ დღეს რაღაცა პატარა ძვრები იგრძნობა, თუმცა
მე სხვა ცოტა სხვა აზრი მაქვს, მაგრამ მე ამ შემთხვევაში როგორ წამყვანი ამ ამაზე მე არ შევჩერდები და ამაზე მე არ ვიტყვი არაფერს, მაგრამ მე რაც თქვენ მოგისმინეთ და რაცაც ახლა მე თქვენი ნასაუბრებიდან რაც ერთი დათქმა შემიძლია გავაკეთო, რომ აი სწორედ ამ გლობალურ გეოპოლიტიკურ სივრცეში აფხაზეთის საკითხი არ არის უმნიშვნელო საკითხი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამიტომ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ და აფხაზებიც უნდა იყვნენ მზად იმისათვის, რომ ეს საკითხი დღეს თუ არ ახლა უახლეს მომავალში უნდა მოგვარდეს. გეოპოლიტიკამ დასვა საქართველოს ფუნქციის საკითხი. ახლა ხარ შენ გახსოვთ ხო ცნობილი ნაწარმოებია რუსული კლასიკოსის ნედაროსელ. და არის ეს ისტორია. ხო. ნედაროსელ ზრდარო ვერ დაამთავრე გონებრივადაც ჩარჩი, კაცი, ბავშვობაში, ხო? ვართ ჩვენ ნედაროსლები? არა ვართ, ამბლად არა ვართ. თუ ჩვენ შეგვიძლია ზუსტად გავიაზროთ ტრაგედია გადატანილი გვაქვს ეს აფხაზი ხალხი. რაც უნდა გამოვასწოროთ. ეხლა ჩვენ მომავალი მოითხოვს, თორე ჩვენ ისევე გვჭირდება აფხაზეთი, როგორც აფხაზებს გვჭირდებით ჩვენ. დიახ, დიახ. დიდი მადლობა ბატონო დემურ, შეც ძალიან თვითფას ჰოტელი მაყურებლებო. ბატონ დემურ გიორხელიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას ასეთი საინტერესო შინაარსიანი და ასეთი მართაც ყურის მომსვლელი საუბრისათვის. მომავალ შეხვედრამდე.